არა გაყალდებას ამ ლოზუნგით და ამ ფანერით არიან ისინი მოსულიომი მესამე საუკუნის საარჩევნო კომისიასთან და როგორც კონსტანტინე შაშენიძე ამბობს აპირებს ხმების დაცვას ეს კი პოლიციის მანქანები მობილიზებული ასევე საუკუნის საარჩევნო კომისიასთან რათა მოვლენები თუ არ განვითარდა მშვიდობიანად ან ოქტარამ ექსცესი არეულობა სამართალდამცველები შეესწრებიან რომ გააკონტროლონ სიტუაცია ეს ხოლონა სავარაუდოდ სწორედ სამართალდამცველების ავტომანქანებია რამდენიმე ეკიპაჟი და კიდევ სხვა მანქანები რომლებიც ასეთ განამსაოხო საარჩევნო კომისიასთან არის მე-60-ე საუკუნის საარჩევნო კომისია ოზურგეთის, სადაც ბიულეტენები უნდა მიიტანონ და საბოლოო შედეგი უნდა გავარკვიოთ, ვინ გაიმარჯვებს ოზურგეთში, ვინ გახდება მერი. კონსტანტინე შარაშვილი თუ ბეგვარ სიორიძე. ხედავ თუ რა ვითარება ახლა რომელი მე-60-ე საუკუნის საარჩევნო კომისიას. სამართალდამცველებს ხედავთ, მობილიზებულები არიან. და ეს არის უკვე ჩასასვლელი ნომერ მე-60-ე საუკუნის საარჩევნო კომისიას. ვინმე არის რო გამოვიდეს და კომენტარი გააკეთოს თუ იცით? ეს ზვიადიაში. თუ შეუძლია რამდენიმე წარი შეშოლება რო გამოვიდეს? ცოტა ხანი ჯერ ვერ გამოვა? ვერ გამოვა? ცოტა ხანი ვერ გამოვა. რამდენი უბნის მონაცემია მოსული ხო არის? აა არის. თუ გინდა ვარ და ხან შეგიძლია მოსათანა? თუ გინდა თუ შეგიძლია რომ მონაცემები გამოვართვა მომაწოდო შეგიძლია? ახლა გვექნება ბოლო მონაცემები და გავარკვევთ რამდენი უბანია დათვლილი და რა ვითარება გავარკვევთ პირველად მონაცემებში სად. ახლა ვარ სწორედ მე-60-ე საუკუნის საარჩევნო კომისიაში. ეს კომისია შესაძლებელია. ციფრები ხო არ გამოგიტანია და სწორად აი მითხრა წარმომადგენელმა ეს რომ შეიძლება ციფრები მოგვაწეროს. გააქვს რამე მონაცემები? ჯერ ვერა, ხო? მოკლედ ველოდებით ციფრებს და ველოდებით არჩევნების შედეგებს. მანამდე მოგვიყვებით იმაზე თუ რაც ხდება მოზურგეთის ცენტრში ნომერ მე-60-ე საუკუნის საარჩევნო კომისიასთან. ესენი სულ სამართალდამცველები არიან. ასევე არიან მოპირდაპირე მხარეს კონსტანტინე შარაშენიძის მხარდამჭერები, საბაგურო პოლიციის ეკიპაჟებს. რამდენი ხმა მიიღო კონსტანტინე შარაშენიძემ, მაგრამ მისი მხარდაჭერა სავარაუდოდ მას დააკარგავს, რა საკმაოდ მამაღლა და ემოციურად მოუწოდებს მხარდამჭერებს და აქტივისტებს კონსტანტინე შარაშენიძის გამხნევებისკენ და ხმების დაცვისკენ. რამდენი ადამიანია მობილიზებული? მე-60-ე საუკუნის საარჩევნო კომისია. ზისავალი ნაწილი გახსნილია. საბაგურო პოლიციის მოთხოვნით შესრულებულია. ირაკლია ვერ შეიძლება. სპარდამჭერები. ის
ზის ერთ მხარეს სავალი ნაწილებთან მოშორებით განან და მხარდამჭერებთან ერთად ელოდებიან თუ როდის დაასრულებს ცენტრალური საარჩევნო კომისია ხმების დარქვას. უბრალოდ ნომერ მე-60-ზე საოლქო საარჩევნო კომისია ხმების დარქვას. შევიდე რაში. კი ბატონო. ავე მორჩილოთ პოლიციის მოწოდებას. ეცნობა, ეცნობა სამ. აი სამართალ დავწერ ნომერს გიცნობ. თელი საქართველოს დასავლეთ საქართველოს და საქართველოს ძალოვანი უცხებები დღეს თელი დღე დადიოდა ოზურგეთში იყო სერიოზული მოსყიდვები წინა პერიოდში საარჩევნო კამპანიის პირველ ტურში და მეორე ტურშიც იყო დაშინებები ხალხის დაბარებები ილაკე ჯაღმაძის მიერ კაცი რომელიც ვერ მოაშორეს ოზურგეთს მოშორდეს საქმიანობით თორე იცხოვროს თავის ოჯახში მეფა კარგად ამყოფოდა რატო ერევა რა სტატუსი აქვს ვინ არის საერთოდ გასაპირებთ ახლა ნაბიჯები. გასაპირებთ და ჩვენი ხმები უნდა დაი ჩვენ საუბნო კომისიებში დამოუკიდებელ კანდიდატს აქვს ძალიან მცირე წარმომადგენლობითი წარმომადგენლობა პიროვნებები რომლებიც არიან საოლქო საარჩევნო კომისიაში ერთი მაგრამ საუბნოში ორი ერთი გარეთ ერთი შიგნით ხო კომისიის წევრები 90% მაგათია ხომ არ გაქვთ ინფორმაცია რამდენი უბანია დათვლილი უკვე ზუსტად არ ამახ მაგრამ უმრავლესობაში ვიგებ და კარგად ვიგებ მე მინდა თქვენები დაითვალოს სწორად მეტი არაფერი არ გვაინტერესებს ჩვენ და ნუ იქნება რატო აჭიანურებენ რატო ეჭვია ხო კი ბატონო ონიურული ეჭვია მედიას მოლოდიმის რეჟიმში აი ჟურნალისტები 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 ჩვენი ოპერატორი გურამი რომელიც მუშაობს აქტიურად თავდაუზოგავად ედრი ემი ვინახარ პირდაპირ ეშვა ფეისბუქზე იმედში ადი თავიდანვე მოსაუბრელი იყო რომ საინტერესოდ განვითარდებოდა მოვლენები ოზურგეთში რადგან ორი კანდიდატი ერთმანეთის ერთმანეთს დაუპირისპირდა კონსტანტინე შარაშენიძე და ეგვარდ სიორძის ადამიანები იყვნენ თანაგუნდელები თუმცა მათი გზები გაიყარა მას შემდეგ რაც კონსტანტინე შარაშენიძე ქართული ოცნებიდან გარიცხეს და შარაშენიძემ გადაწყვიტა რომ დამოუკიდებელ კანდიდატად აეყენებინა თავი მეროდის დამოუკიდებელ კანდიდატად და როგორც ხედავთ, მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწია, გადავახა პირველი ტური და გადავიდა მეორეში და მეორე ტურში როგორც თავადაცხადებს მოახერხა და მიმარჯვებს ალფეს წარმატებას, მნიშვნელოვან წარმატებას. და სწორედ ამ ხმების დასაცავად არის ახლა საოლქო საარჩევნო კომისიასთან მოსული. ის ამბობს, რომ მას ოპოზიციას ძალიან ცოტა წარმოადგენდა კომისიაში და ამიტომ რომ არ გააყალიბეს, რომ არ სცადო აყალდება ხარიდან ასე აღმოვენ ერთმანეთს ეს ადამიანები. ჩამწერეთ რა ადგილშია ერი მოკლედ. პოლიცია ბევრია. ლამპო გაწიეთ შენ კანი. გამიზალე ადგილი აქ შეიძლება.